ეს კითხვა უკვე დაისვა, მაგრამ უნდა გავიმეორო, იმიტომ რომ ძალიან ბევრ წერილს ვიღებ ამ საკითხთან დაკავშირებით. ესე იგი, სასწაული უკვე მოხდა. კაფექსია დაამარცხა იმ კაცმა, დემენცია დაამარცხა, ევკოდები, ანუ ფსიქიკურ აშლობათა მთელი სპექტრი დაამარცხა. ესე გასტროენტოლოგიური დაავადება თუ რამე არსებობს, მთელმა საქართველომ ისწავლა ამ კაცის მაგალითზე, ჯამთელია დღეს და უკვე რევოლუციებს აანონსებს და პოლიტიკაში აქტიურად ერთვება. ხა ექიმების მოლოდინი ყველამ კარგად ვიცით, ექიმები რა სიტყვიან, იმიტომ რომ ეს ცოტა გადაბრალება, იმიტომ რომ კარგად ვიცით, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება არის მისაღები და მივიღოთ პოლიტიკური გადაწყვეტილება და დავაბრუნოთ ეს ადამიანი იქ, სადაც უნდა იყოს. რუსთავის მე-12 დაწესებულებაში იქ არის მისი ადგილი, ამ სიმძიმის დამნაშავე საქართველოში ძალიან ცოტა გვყავს და არც ჯანმრთელობას არ უჩივის, კარგად ვხედავთ მისი ყოველდღიური საეთერო გამოსვლებიდან თუ მუქარებიდან. მადლობთ. მიხეილ დაუშვილი, ბატონი მიხეილ დაუშვილი გეცნობათ. მადლობა ბატონ გი. ბატონ რატი იდეაში კითხვები